Da ուրունդից պիրտապիր է թրշի ու ակցելև տկադեց եմ աստա, դղայիս չեմ իստ ումարի գախաոտ, ռոգործ ուկը գիտ խարիպտը դակ պրդիտ, պիկասո կաջայիա, ռոմսաց ակում իմ ես ալմապիշ, ուղոտխմ շուտո պիսա պիկասո, դիտի մատլոբարոմ, Աշմիլերով ես արմացու խեղտես, արամատու մացու խեղտես ծալիան ծուլ գանցքովազ այի սորավյամը իրա դիլիս գատեղման անուլատ մեզարև, ուկերը խետավրով հիսով ամ սիտուածիաշի որդա ես ծալիան տկիվ, ասերով մոգլ Մոգտ կարգանց ոպիտ, կարգ սորապսուր ամբողթ մագրամ շիշիս տատեսուա, չու են ամջերատ արգույն, դախով պետք իմետի ունը չավուսախոտ ադամիան չուր, աղաց ալվատ վիբրձոլոտ խոր, այմ է կոտխիտ։ Նուրոցա իմետի արճանս, արիս պեսպետ, մե առազդուսար Հիցիր ասի պրոցենտի դան, ոտխմոցի պրոցենտի է, կաչերով ուլ դան։ Հոմետ իծ մեն գանի։ Այդ կետան աղարդկիրա, իմ տորով իս իմ է դիտավտով ծտարով ուպրում էտից, ալբատ ոտխմոց դաղատի դան, շել չեմ թան գավոնակլիս ուշակրան ուզանդավի, դա մատլոբա ամգ ալապրիստույս։ Մատլոբա շույն, ես չեն ախարեսետի, դա միտում էտ ես ձան մի խարի է դա բենի էրվար, իմի թիրով, այս շինարի ադամենավի արսում Միտղեն չի արդավիցնովը խովեց ես այի արձ գիոտուալի, արձ չեմի ակակի բավունաշուլի, շուրիկա, իգիվ է շավի պրինցի դա, ես այլի չեմթյուս բենի էր բայմի տուր ադամի էր մամցխորվաշի, հաղաց ունդա դատով դարոս համաս ձան կարգի դամնախոլի Մատլոբա պիկասով, մոգ ատտղես չուան ունդովիսա ուբրոտ գիոտուալզ է դա շավի պրինց է, մատ շեմ ուգմետ է բազ է դա, մեկ իտա վերտխել մոգլետ ուիտգորում շավի պրինցիս գարդացոլի պիտան սամից ալի գավիտա, ձենից Մաչի շեմոք մետ է բաց ուղարդ ուսմեն են դա, մոմոլոշից մա ուսմեն են, հո, մի ամաշիվար Նանդիլատ, առամատ ու դարձունովի ու շենի միրելով ասամբով հած սինամ դույլի էր է դա առավրոտ արի խանախանդ չոն վատ մի կերծույով ուլի չոնի սակարելի եգումրեմ բիսմի մարդին, ինդենատ կիկասում ինարոսու Սիտկատք է զուստատիմ ծիր է ասարշի ասաց ալբատը ադամ է մաշերի մոտելի ծխորովայի ծխորով, խոլը ճամադաս միսացուս տա կարի ծխորով իստույս, դա առապել երդատով ուդա բենի էրատ գոնի էրոց ավիդա անգատնտանդամ մերի Հոպստա շագուծլի է միուղթտ համաս կոմպոսիցի է բիտան, խոս ուստ իկզավնիլ է բիտա, թամամի դա սարիսկող զավնիլ է բիտա, չէ սարգվայինդրոյիստույս Հուսիլ ամազ արդի սիտուածիա դա ամին արա ամդեր գաչուրեր դավի խալեղ ու մոզատրամայից էլ ամ գաչուրեր միտա ուպետուրեր միտա, ամդեր խոլ է սխոտեսխոնայիր է տարգիք մաս մագրավ, խոլ ազեմ թավարի սարիսում իմ ռիալ
Şurikas da Şavi Prinsiyası olarak kod. Da matma muakherkes. Es arı ne asıl fikrim var bunu birimi niçin yarı ya? Rotsa ak etep. Şimdi tüden arıç intrus rasa ak etep. Da şimdi şinamuş var. Me zamberce minahiya. Matvale şimdi arıç kiyordu. Arıç Şavi Prinsiyası arıç. Ben ha arıç helo ne bilsiz konu tam tavrı buluydu. İsini noviden kuçidan. Asıl olarak kod. Me mili reisini maşin meş tasvallabam konu. Pedagogur üstelikçi maşin deli dağlanan üstelikçi. Klubis samkhatro khanzbaneli uygaydım. Konu da kola saçvallabay üstelikçi. Ես խախի շեմով է պարա, չինք որ մատմա թավի սատքնել իտքեն, իշերան դայիցքեն գոլապերիր է, մեր շենտեք ձալիան կարգատիցին անա գոլապերիր է։ Իվ ատանոդա մատլոբայի մարքերույս չիս, խո, իմ պոտո մասալիս չիս, վիդո Ebreli zaten kadasarayı adamı yani kuarin adıyla tanıyorsunuz. Asıl özellikle madlum ve mas isisini atkorumda. Ya ilk o orisan megobar şalva ilk o Ebreli ki doğa Ebreli megobarı vizaliyem ilk o saçımı ile yarbaksını. Tremden batan ülkeyi tovamak usta. İsini tam dedin. Çelik kamera runkona da uamıravi zan devri masalla metin evrunda ki de adıyla ta raviz madluba amkha saçımı ile yarbaksını vesene. Davit Kottavisa obra Çavprins. Çavprins vitsnobdi, magram dasananyanom arvitsnobdi piradet Giyo Duals. Մոտի վիսավոբրոտ շավ պրինց է, ռոդիս գայիցանիր ավիտարեպեշի ես գույ անպեջ են տահանովիտ էրդից լիսցին, մագրամ կիտավորդ կսի սիամոնովիտ մոգիսմ են։ Հոգորից խեպոտաս հածգիսի ետապեպիրոգորի շարվիտացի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 ց
ხოლია და ყველა გადართულია ტელეფონზე ასე შემდეგ. Და მაშინ ნაკლებად იყო ესეთი აი სცენაზე გამოსვლა და ეს იყო რაღაცა სასწაულო და სტუდენტური დღეები ტარდებოდა მაშინ მთელი ქალაქის ნუ სტუდენტობა თავისთავად და ქალაქი გამოდიოდა ხალხი თუ ეს ენახა და იმ პერიოდში გიგა ბაჯუ ერისთავი რომელსაც ბაჯუ ერისთავი ახლა და გიგა შარია იყო იმ პერიოდისთვის ჩემი არ იყოს მას არ უყვარს და გიგა ეძახიდა თუნდაც მის გვარს იმიტომ რომ ეს ახლა ბაჯუ ერისთავი არის ჩვენ ქონდა ახლო ძალიან ურთიერთობა ისიც გავიცანი შემთხვევით იმიტომ რომ ყოველთვის მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა რომელიც არის შემოქმედებით იგი ხო საწაცი ხო აი ჯერ გავიცანი გიგა ანუ ბაჯუ და ბაჯუ შემდეგ გამაცნო შვილი ყავს შვილი გას ეძახოდეთ შავპრის აკაკი ბაბუნაშვილი და მე ხარ გამდი იქ სტუდენტულ დღეებზე სამ კომპოზიციებს თავის ისტორიულ რაღაცებს და ანუ ვაფორმები მე თანამედროვე არა მარტო აი კომუნისტების პერიოდში იყო ცენზურა იცით რა ყველაფერი უნდა დაგედგა ის რაც მათ უნდა და მე ამას ვახერხებდი რაღაც რატო ხო აი მე რაც მინდა და იმას ვაკეთებდი და რატომღაც მიჭერდა ხარს და მადლობა ყველას ვინც მიჭერდა ვინც არა არ თავი გზაზე იყო ყველანი და აი გავიცანი მეიყონა რომ ეს მოცეკვავები და მაშინ იყო პრეზიდენტის პერიოდი არის. აქვს ეს კადრები მოგვიტო. კი, არის, აქვს ყველაფერი. ანუ იმე დიალოგიკურად მივხვდებით, რა ზეცაა. პრეზიდენტი იყო ახალი შემოსული და აი და მეც ფაზისი იყო კლუბი, სადაც ვიკრიბებოდით. იქ დიჯეი ვიყავი მე თავისთავად, ირაკლი ჯავოშვილი იყო, ებრაელი მეგობრები, მეგრელი შვილი, აშმილი ავახსენო და რა ძალიან ბევრი მეგობრები და იქიდან გამომდინარე დისკოტეკები იქ ტარდებოდა სხვადასხვა და ეს განწყობი რა ხდებოდა ჩვენი ახალგაზრდული გასნობა. შემდეგ გამდით აი ცეკვას, იმიტომ რომ მეგონა გამოფერმებია. ძირითადად გადართული ვიყავი ამერიკისა და ევროპის აი მაშინდელ ხსენება ეს იყო ძალიან ცუდი და მე ყველაფერს გამდი ისე რომ თითქოს სამგზავროდ მიდიოდა ეს ხალხი და ამერიკაში სტუდენტები არჩეული და აქედან აქ მჭდებოდა ცეკვა. მაშინ იყო ჯექსონის ტრილერი ახალი გამოსული და ეს ნახაზები აიღე ამოხაზე ყველა მოძრაობა ცეკვა როგორ აიყო და გიგა მითხრა რა ჩვენთან ბიჭები არიანო ჩემ მეგობრებსო გაგაცნობო რომლებიც ძალიან მაგრა ცეკვანო და თუ შეიძლება აქ ჩვენს მივიღოთ რა პედიქით მე ახლა ახლა რა თქმა უნდა ეს მოშიათა ხო თარობას ამიტომ რომ ხოლოს სტუდენტებს შეიძლება უთევება დაეწყოთ აქა და აი ეს იყო ჩვენი პირველი გაცნობა ვიყურებ აჩკებიან
ძალიან სიმპათიურ და საყვარელი თვალებით ადამიანი. აი თბილი ადამიანი, საერთოდ მიზიდავს აი თბილი ადამიანი, აი ადამიანს სიკეთე ეწყობა იქ თვალებში და ბოროტებაც. და ეს იყო ჩვენი პირველი დაცნობა. Şimdek, ну, самоцхот варжишонде. Როგორი იყო პუბლიკამ თქვენი ექსპერიმენტი? Амის კმანი და ზუსტად ისინი ვარჯიშობდნენ განდენ გიგა ალიკო იყო ერთი გადაცული არის ის ჩვენი ერთი მეგობარი და ორი მეგობარი კიდევ, მამუკა და გია. Და ესენი თვითონ განდენ გიგა ხელმძღვანელობდა აი ამ ანუ ბაჯუ ერისთავი ხელმძღვანელობდა მათ აი მას დედამისი ძალიან მაგარი ადამიანი იყო ღუნი რომელსაც აი კასეტები მაშინ ძალიან ძნელად ისვეოდა ჩვენა საბჭოთა პერიოდია ხა ეს ძნელია საცნელია ხა ყველასათვის მოკლედ მინდა რომ გითხრათ და აქედან ვიღებდით ნახაზებს და ეს განდა გიგა ძირითადად ცეკოს და მე უკვე ხაზავდი შემდეგ რობის რა უნდა ყოფილიყო რასაც სურაქია ამ დაგმოს პედაგოგებს სამაც ჩაგვესა ეს იყო ჩვენი პირველი დასნობა აქედან დაიწყეთ მეგობრობა და თითქმის ყოველდღე ერთად ვიყავით. ახლა უნივერსიტეტში მეტყოდა ვარს მე კიდევ ერთხელ მალევა მინდა უთხრა მაშინ იყო ხავთაძე იყო პროგრესიულის თავმჯდომარე რომელსაც კლუბი ეკუთვნოდა რამაზი და ნუ ის მაძლედა რა მე საერთოდ არ უყვარდა თარჩენი ჩაცმულობა არჩენი გზელი თმები ასას ერთი ევროპული შეხედულებები მაგრამ ნუ რამაზი მაძლედა ამის საშუალებას და ალბათ ყოველას მოწონდა ეს შემდეგ დადგმული ჩვენ ყოველთვის ვიყავით ხილვადობაში აი ყოველას საინტერესოა ძალიან უამრავი ხალხი იყო. აი კადრებშიდაც თუ ნახავთ არის იქ ყველაფერი გადაღებული მაქვს ბენიერი ვარო ეს კადრები დაგჭა და ყოველთვის ძალიან დიდი ოვაციებით და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ხანაში ტელევიზიები არ იყო რა თქმა უნდა მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი ბენიერი რომ ახლა მოიწვიეთ პირველი დასმება მიკროფონს ცილადით დიახ მადლობა იმედი აღმოიფხრა, კი ბატონო, შეგვიძლია განვაგრძოთ, ანუ ასე არ სწკა პირველად ჩავიპრინციპე საერთოდ. პირველი ჩვენი შეხება იყო მე და აკაკის, შემდეგ ისინი ღამები რჩებოდნენ, აი ყველა საინტერესო მინდა რა ასვითხე, მე დეკორაციებს ვაკეთებდი მე თვითონ. აი მიკროფონია გავახსოვრო. კი ბატონო, ცირადით, მადლობა. განვაგრძოთ. და წამოვიდნენ ღამით მე ინსტიტუტში წამოვიდნენ კლუბში მქონდა იქავე ლოგინი მოწყობილი იმიტომ რომ დილას ხასაძე იქ უნდა ყოფილიყავ ხა წამოვიდნენ დეკორაციებსაც მე ვაკეთებდი ყველაფერს ეს აპარატოს გამართვა ტექნიკური მხარე რეჟისორი და ასე შემდეგ და არ ქონდა რაიმე საშუალება რომ ახლა სახლში ადი მე დილას წამოდი და იმიტომ დილის 5 საათზე და 6 საათზე ვამთავრებდით დეკორაციებს და აკაკის და შავი პრინცის და ბაჯუ ორივე მეხმარებოდა აი დილანი ჩემგვარში იყო საჭმელიც იქონდა ყველაფერი ეს იყო საუკეთესო ცნობები და ჩვენი სამყარო ხო ეს იყო ჩვენი სამყარო როდესაც ჩვენ ჩვენი ხელით ქმნით ყველაფერს და ეს სამიო იყავით თითქმის ყოველდღე ერთად სადაც ჩვენთვის დაუვიწყარ და აქედან მოდის ჩვენი დიდი სიყვარული უბრალოდ შემდეგ გაიყო ჩვენი გზები იმ გაგებით რომ აერია სიტუაცია ინსტიტუტიდან მე წამოვედი და დავასრულე იქ როგორც სწავლა შემდეგ ორი წელი მუშაობდი თან და წამოვედი აი ეს სიტუაცია გახსოვთ ეროვნული მოძრაობა შემდეგ ესენი ზოგიომში წავიდა ზოგი რაღაც მე ისინიც სხვადასხვა გზებით და ძალიან იშვიათად ხდებოდით და მე თქვენ კარგად იცით აკაკიმ მას ძალიან უყვარდა ცეკვა და მას დაინტერესა აი გახდა რეპერი რა და სხვათა შორის მან შექმნა საქართველოში რეპის ეპოქა. რა თქმა უნდა მისი ურთიერთობა ამაზე მე ვერ ვილაპარაკებ აქ თბილისში როცა წავედა იმიტომ რომ ჩვენ ისახში ურთიერთობა ჩამოდიოდა და ყოველთვის მოდიოდა ჩვენთან და ჰქონდა ესეთი ურთიერთობები მაგრამ რაც ყოველდღიური ჩვენ 92 წლის შემდეგ 92-93 წლის შემდეგ უკვე ისეთი ყოველდღიური აღარ ჰქონდა და დანარჩენი ეს 86 წლიდან წარმოედგინა ყოველი დღე თითქმის ერთად ვიყავთ ეს იყო დაუვიწყარი წლები და პრინცი შემოქმედება რამდენად გიყვარს თავად ბატონო ჩავი პრინცი შემოქმედება თავად რამდენად გიყვარს როგორ გითხრა მე საერთოდ მიყვარს ჯაზ როკი მიყვარს მუსიკის ესფერო და როგორცაც მელომანია და ყველანაირი მუსიკა მიყვარს. ნუ განსაკუთრებით გითხარით, რეპიც, რა თქმა უნდა, რეპი
ძალიან მიყვარს და გითხრა რომ ეხლა მე ყოველთვის ფლეიდან შეგვავდი მაგალითად და რეპი მაგალითად არასდროს არ გამირეპია და არასდროს არ მქონია როგორც გითხრა აი მე პირადად ვთქვით მაგრამ მისი ყველაფერი მიყვარს მე მეტო გითხარი ხანდახან მიკერძოებული ვარ ადამიანებზე და აშული და ისე მიყვარდა მისი ყველაფერი მიყვარდა თან მან შექმნა წამოიღე ხა ქუთაისში სხვადასხვა აშოვლება როდი არ ახსენა მიკროფონის პრობლემა გვაქვს ერთო გამოცრიო დიახ განვწოთ ფოტო კოლაჟსაც ხედავთ და მაგა ხოლოს არა მისი ეს თბილისის პერიოდი არის მისი შურიკასი აი ეს თბილისის პერიოდი ეს უსაყალესი მეგობარი კიდე ჩვენი მას თქვენად ყავდა ჩამოყვანილი გიგასთან ერთად ხო ესენე არის კოლაჟის გარეშე აი სცენაზე ეს უკვე თბილისში გადაღებული სურათებია და შემდეგ კლიპი გაკეთა ტელეკომპანია ქუთაისში და ეს იყო ძალიან მაგარი წარმოედგინა მაშინ ახალი შექმნილი იყო ტელეკომპანია ქუთაისში და წარმოვიდა ახალი კლიპი ქუთაისში ჯერ არ იყო გადაღებული და მაკენტოშვილზე ეს არის გეტყვი ზუსტად 2001 წელი რა 2001 წელი არის და მაკენტოში ისო ძალიან მაგარი ხა თბილისში მუშაობს ეს პიროვნება ალეკო ქვია სახელად ძალიან მაგარი პიროვნება რომელიც მონტაჟი ყველაფერი ნუ თვითონ თვითმასწავლი შენ ხატვაც ისალა და ეს იყო პირველი კლიპი როცა მას გადაიღო შავი პრინცის იცით ეს კლიპი ცნობილი კლიპი ჯერონიმოსთან ერთად და ძალიან მაგარი მონტაჟი და ნუ ამითი დაიცნო საქართველოს შემდეგ წავიდა თბილისში ის ატარებდა კონცერტებსაც და აქედან დაიწყო მისი ყოველდღიური ურთიერთობა ასე რომ მისი შემოქმედება ჩემთვის აი ნამდვილად აი ყოველთვის იქნება დაიწყო იმიტომ რომ ის არის პიონერი აი ზუსტად შემიძლია თქვა საქართველოში აი რეპის შემოქმედების რომელიც მან დააფუძნა ქუთაისიდან და შემდეგ კი მაგრამ პიკასო ძალიან მრავალი წელი გავიდა რა სკოლის მოფუ იყლობაში აი უგნებაში რაღაცნიშნა მე ქუში მეგობართან მქონდა ლაპარაკი და იმდენ რაღაცები მომიყო ყველაფერში უმართლებს იღბალი არის ძალიან მთავარი ცხოვრებაში გამონათქვამი არის რომ საჭირო დროს უნდა აღმოჩნდე საჭირო ადგილზე რაც უნდა საჭირო ადგილზე აღმოჩნდე და ასე შემდეგ თუ იღბალი არ დაკვა ადამიანს აი ყოველთვის ჰქონდა შურიკას პრობლემა აი ყოველთვის აი უბრალოდ ციხაშიდაც მოხდა რა ერთ პერიოდი ციხაშიდაც იყო რა ну ეს ცოტა ისეთი თემაა რომ რაღაც სასწაული და რაღაცა ისეთი არა აი ჩვეულებრივად რა ყველა ადამიანი ჩვეულია ჩვენ დღეს ცხოვრებაში რაღაცა ისეთ შეგემთხოს რომ აი ყველა მაგერად აი ბოლოს ახლა წინიცით რომ ნამუკა შოუში უნდა იყო მისი ბოლო გადაცემა და ზამალე 5 დღეში გადაიცვალა ყურებასაც ვერ მოესწრო როგორ იყო იცით უკვე იქამდე ჩემი სტომარიც იყო და შენი სტომარიც იყო მანამდე ზუსტად აი თქვენ მაგის ხმა მინდა ეს თქვენ ჩემზე კარგად იცით და მინდა გამეორდე და უბრალოდ იწყებდა და მეც მთხოვა რომ ხომ ხმარ კი მოგეხმა ხა იცით რომ გადაღებას ყველაფერს ამას ფული უნდა ხა კლიპი ხაზე აკეთება და რაზეა მე ვთქარი რაღაც ლაპარაკი როცა გავიხარდე შენ გვერდშია ჩვენ შორის აზოს ფუზი არ ყოფილა ლაპარაკი და აი ვერ წამომიდგენია მეგობრებთან ურთიერთობაში და დაიწყო ადამიანმა და აი ამას მეტი ვიღლება რა უნდა იყოს. აი ჯანმრთელობასაც არ ხედავდა თვითონ ის ყველაფერი აეწყო. თან იყო გუჩათხრობილი. არასდროს მის პრობლემაზე არ გეტყოდა. რამდენი ჩვენ შეხვედრიათ, რამე ხო არ გინდა, ხო არ ხდება რა. არაფერს აი ისე მოგაჩვენებდა თავშო ისე თავში წყნარი მშვიდი საუბრით რომ თითქოს და არაფერი პრობლემა არ ქონდა. ამდენს ვიცი რომ ძალიან პრობლემა ქონდა, რომელსაც არ ამომდა. ადამიანი თვალებს რო შეხედავ. ან ძალიან ძლიერი ადამიანი იყო, ხო? ძალიან ძლიერი, არასდროს მის პრობლემას არ გეტყოდა და ვიცი რომ თელიცხრობა პრობლემა ქონდა. ეს დანამდვილებით ვიცი. უბრალოდ არასდროს არ მიყვარს ადამიანებთან მისი პირადულებზე საუბარი და მის ცხოვრებაზე. მოდი გამოვიყენებ არც ჩაკეტილებას ვეტყვიან სიტყვას. აი თუ ადამიანი არ მეუბნება, მაგრამ ვატყობ რომ ის წუხს და ყოველთვის ვთქვით რაღაცნაირად ჩვენს უბუქო და მაგრამ არის როცა ის არ გეუნდება და აი ყოველთვის ამაერი იყო გულჩათხრობელი იყო და ეს იყო მისი მთავარი ცხოვრებისეული პრობლემა
მას ამბე ბევრი რამის გაკეთება უნდა და მე ვიცი აი მithumetes მის შემოქმედებიდან გამომდინარე თან წარმოვიდგინეთ ახლა ჩვენთან შოუ ბიზნესი არა მარტო აკაკი ბაბუნაშვილი ძალიან ბევრი ადამიანები აღმოჩნდა ჩთილში იმ გადაგებით რომ ყველაფერი არის ფინანსები ნანა ამის ხმა მინდა იცი ადამიანი რომელიც ეს არის ჩვენი ცხოვრების შემოქმედებითი ცხოვრება არის ჩვენი ძირე სამსახური მე ჩემ ცხოვრებაში არასდროს ფული არ ამერია ჩემ გაკეთებულში ორი პროექტია ქუდაში. იგივე მინდა ზუსტად ამის ხმა მინდა. ეს ჩემი თვალსაზრისით მაგ ჩემ თავზე გამოსული მაგ და აკადემიზე მითუმ ძალიან ცირე თანხას იღებდა კონცერტებში და საერთოდ. აი როგორ გითხრა ბოლოს ნათირაებშიდაც იყო რა მითუმ მეხედავთ იმის ძალიან ბევრი ამის ხმა შეიძლება მაგრამ ეს ისი პირადი ცხოვრებაა და არ მიყვარს აი ნამდვილად ეს ამის ხმა მინდა. არის ადამიანები რომელსაც ძალიან მარტივად უმართლებს ცხოვრებაში, მაგრამ არის ადამიანები, მაგრამ თავი რა არის ცი? მან ყველაფერი ისე გააკეთა, რომ ის ყველას უყვარს, ყველას ახსოვს და დღესაც უსმენენ მის მუსიკას და ყოველთვის ალბომ მარად იქნება რა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა თავობა, ახალი თავობა როცა მოდის, მიხარია რომ ისინიც უსმენენ და მათთვისაც ეს არის მისი შემოქმედების ყველაზე მთავარი და მთავარი მთავრესი, რაც მან დატოვა. ამიტომ ჩვენ მან სიყვარული ყველაზე მთავარი მისი შემოქმედება და ხვალინდელი დღის აი ახალგაზრდებისთვის გზა იმისი რომ თუ მოინდომებ და აკეთებ აი მე არ ვიცი ახლა ზოგისთვის სახელი არის ყველაფერი მაგრამ ჩემთვის ყველაზე მთავარი ღირსება რომ მათა სახელია და არა ფული აი ეს დაგვიტოვა ჩვენ თავისი ღირსება და თავისი სახელი ეს არის აკაკი ბაბუნაშვილის შემოქმედება რაც შემიძლია ასე ვისაუბრო კი ბატონო მადლობა გიოდვალზე ვისაუბროთ ასევე ვიტესი დანაკლისი ხო და სტამპიტოვი კომპოზიციები აქვს გიოდვალს შეიძლება თქვა რომ გიოდვალის კომპოზიციებზე მე გავიზარდე და დღემდე არსებობს დღე როცა მე არ შეიძლება გავედღე ისე რომ გიოდვალის კომპოზიციებს არ მოусმინო და მის სიმღერასაც დღესაც მღერია იცი თქვა და აი გერმანიაში იყო მისი დედა ნელი კოტვალი ჩემი ხან დედას ოჯახი ხან და აი გიომის მოახერხა გიოსთან ვიყავ შენახვედი სულ ყველაზე სასწაული რა არის მაშინ რადიო ძველ ქალაქიდან უსმენდი ხშირად და შემდეგ ჩემო ნინო არის მეგობარი ჩემო მეგობარი გამაცნო მან და სულ ვარ სამჯერ შენახვედი ანუ ასე მეგობარ თელი ცხოვრება ისე მე ყოველთვის გამეორდები ყოველთვის ვიტყვი ამას და დღემდე ურთიერთობა ისე დამიტოვა რომ მის დედასთან და მის დასთანაც მაქვს და აი გერმანიაში იყო წასული და იქაც უსმენენ აი მის სიმღერას აი წარმოვიდგინე ახლა გიომ უფრო ცოტა ხანს ვიცნობ რა არის ახლა სამი იყო ჩვენი შეხვედრა მაგრამ მე ვგონა რომ თელი ცხოვრება ძალიან გადაიცვალა ამაზე მეშლება მეორე მაგრამ წარმოვიდგინე ახლა თრეს სასავლე რა არის ნანა სამჯერ ვიყავ შენახვედრი და ამ ადამიანმა იმდენი მოახერხა დღეს ყოველდღიური ურთიერთობა აქვს მის ოჯახთან, მის დასთან და ასე მგონია რომ აი ახლა შემოვაღებს კასა საფლავზეც რო ვიყავთ კიდე ამჯერა როცა ვიყურებ იმიტომ რომ რაღაც ისე მოულენელა ერთილას ვქები და მე ნინო მირეკავს რომ ასე გიორგი იარაღი გავუვარდა და გადაიცვალა ეს იყო ასე სასაული მაგრამ ამ ადამიანმა სამ დღეს აი სამჯერ შეხვედრაში და ნუ მის შემოქმედებაზე აღარა ლაპარაკი რა თქმა უნდა მაგას თქმა ერთხელაც რომ მოვუსვენ რაც მისი ბუნება იყო შინაგანი იმას გამოცემდა თან ყველაფერი ხელეწიფებოდა არავით არ თვითონ აი მოტოციკლს აწყობდა თავისი ხელით აკეთებდა გასკავდა ნუ ახლა ამ აწყობა რა ამ ახლა ის ტექნიკურად არის აი ყველაფერი აი შოულობა თან ახლა პერიოდი არის ჯერ არ ვიყავით აქ პერიოდში გამოსული მას პროსაბჭოთა პერიოდი და არაფერი არის შეეობა და სასწაული იყო რა გიორგიც ეს ადამიანები აშმილია რო არ ვახსენო კი არა სულ ჩემში არიან და უბრალოდ რა არის იცი ვიზა მიყვადა და ვინც აი დღეს მალევე იმისთვის რომ გვიწევ ჩვენ ორივეს გახსენება ხა ყოველ წელს შენ აგავისწრებოდა არის მაგალითად 4 რიცხვი აკაკის გადაცვლების და 30 იანვარი აი ახალი წელი რომ მოდის უკვე აღარ მიხარია რამდენი ჩამოთვალო სულხან მამისეიშვილი ლალი ჯიქიძე ყაველაშვილი და რავი ძალიან მეგობრები და მადლობა შენ კიდევ ერთხელ ამისთვის რომ აი დღეს ორივეს გახსენება ასეთნაირად მოახერხე რომ ეს ყოველ წელს ერთ და იგივე რა გამოგცნო და ძალიან მიყვარს შენი შეხედულებების და წამოვიდგინე ხა გიოზე ლაპარაკობთ
ეს რაღაც სასწაული ადამიანი იყო. არ ვიცი ხა მე როგორ ვითხრა, საიდან ახერხებდა ამას, მაგრამ ეს იყო მის ფუნებაში. ამიტომ არის დიდი ადამიანები, მე ასეთი ადამიანები ყოველთვის ჩემთან არიან. ყოველდღე ახსენებს მისი მუსიკა, მისი მაჩუკარი მაიკა და ასე შემდეგ. რა ვიცი, რამდენიმე ახსენებს. არ არსებობს ისინი მათმა იმდენიმე დამიტოვენ. ჩემში მითხო აკაკეს ახლა რამდენი წელია ვიცნობდი, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანმა შეიძლება ერთი დღე გაიცნო. Da ay robot spekülat çıkıyor, seti dıkta, kolay pes asılıp, salba ti ne dresi, ay ne aseti adam ya nebze, ay sebep etka, esari çemi usak olas, megobrebi, bunun tanat, ay robot mi çıkıyor, sizi, daha sonra daha peli yuke, ağa bir kar ya, isini arar ya, ay bu da şemuk ne de bitat, kolay dıra, xala xala albüm söyledi bu diye, ramde ramız mı asla, bak hadi, mas aslar çat, şuyla, atsocaki, atsara peri, ha. Sulliko ramu vasıro adamıyorum ama ben imdeni muvasıro da imdeni arvitsira esari ağaçta da o bitkileri çöntüsta o çöntüs mindaro dedisi kovulit trans malıba getirdi mi diyor araz dos arga bitkilebat artık zarçım okuyordu da artık mati yaksın ya. İkisi var. Mavi ki çok kalbat onu nerede kalbat onu da dona kocaman dedi. Bade vitsam da sevkarolit. Da ustra blat vitsin optime sosyal ruhsal şimdi gobre bir vardı da. Rıza ustra obrab çav prenses uyuk bla baze. İkten doğru surati guaks. Kide obram zaprat şey nişne bakiyo çıkarıp eşi uyuk bla bade. Şimdi kamu kamisi mi gobari kagona sevka. Რა თქმა უნდა, აი ამან დამღალა, იცი რატო ხდება, ხანდახარ ას ფიქრობ, იცი ეს ჩემს ძალიან ის მიყვარს იმ ადამიანებს ემატება, ას ხანდახარ მეშინია რომ ვიღაცა არ შევიყვარო თქვა თუ რა ვიცი რამჭის, რატო უნდა ხდებოდეს, ხო ზუსტად მეტი იღლება რა უნდა გინდოდეს ადამიანს ერთხელ იმ თოფმა შეახსენა ხო ის თოფი ერთხელ გავარდა რა ეს ჩახმახი არ ვარგოდა ხო, აი როგორ გითხრა, აი მეერე მნიშვნელობა ხანდახან იცი, აი ღმერთ რატო უნდა ხდებოდეს ხო და ვეხსნი რა ამ რაღაცებს, არც მიყვარს აი ესეთი რაღაცა იციან რაღაცების დაგამშვიდებენ თითქოს და მაგრამ აი მეტი იქნება რა უნდა იყოს. ადამიანი რომელიც გამზადებული იყო, აი გერმანიაში უნდა წასული იყო მაშინ და ალბათ იმიტომ რომ ის ჩაკეტილად მაინც აქ ცნობდა თავს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ჩვენ თაობის აი შურიკა, ბაჯუ, რა ვიცი რამდენი ჩამოთვალო კი რობი რაღაცას მიაღწია, მაგრამ რა, თავად რა არის, იცი? მე არ ვამბობ იმას, რომ ფულია ყოველთვის თავად, მაგრამ იღბალი არის რა, აი შენი შემოქმედება, აი ყოველთვის ჩვენ ცხოვრობთ, ყოველთვის გვიკეთებია, აი ვიზებაც, აი ჩამოთვალე მითუმეტეს გიოზე, ეს როგორი ამაზე მეტი იღლება რა უნდა იყოს ადამიანმა, არაფრის გამო მოხდა ეს უბედურება, რასაც ქვია, ხო, იარაღი გაუარდა, რომელიც შეიძლებოდა დღეს ახალ გიორგის ჩემბერში არაჩემთან ყოფილიყო ინტერვიუ, ძალიან ბედნიერი უბედნიერს ვიქნებოდი, რომ რამდენ რამეს გააკეთებდა, რამდენი კონცერტი, რამდენი ახალი ალბომს გამოუშვებდა დარწმუნებულია და ალბათ კიდე გამოგონებები, მას სულ აინტერესებდა, აი გიტარასაც თვითონ აკეთებდა, თვითონ გამოჩახა, თვითონ თავიდან ველოდი, ნუ სასწაული იყო რა და ეს უიღბლობა. უბრალოდ უიღბლობა და უიღბლო იყო ასევე მისი შეყვარებულის სპეცი. რა თქმა უნდა, ეს აი ძალიან მიჭის რა, აი საუბარი ყოველას უჭის მითონ ამ თემაზე და ადამიანმა თავი მოიკლა. Ну რა არიცი, როგორ გითხრა, თან ფიქრობ ჩემთვისაც, რომ ну ახლა ახლა სიყვარულია, ხო, ალბათ ეს არის ახლა ტრაგედია, ახლა სიყვარულია. რაღაცა მინდა რაღაცა გავამართლო, მაგრამ გამართლება ეს არის ბედნიერება, ისინი ახლა ჩემგვერდში რო იყვნენ ორივე და იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცი, როგორ გითხრა, მე ასემწავს ეთხემოდივა თან ქვეყანაზე და მინდა რომ ყველა ადამიანი ბედნიერი იყოს თავის ცხოვრებით. რა იცი, დაიღალე ამ ერთი უბედურებით, ამ გავამართლეთ ჩვენ, რატო ჩემ გვერდი იგრიხდება ეს ყველაფერი, ხო შეიძლება რომ მეტი სიხარული, მეტი ბედნიერება და ჩემი მეგობრებიდან გახარებული და ყველა ეგრე ვიყო და ავსაუბრობდი ახლა მე, აი როგორ გითხრა, იცი, ჩემი თავის მეზარება ახლა ვზივარ აქ და უბრალოდ აი ამ ტრაგედიებზე ვსაუბრობ, იცი, ახლა მითუმეტეს მათ შემოქმედებაზე, ხო, მის მერე რა იყო იმაზე ვსაუბრობდი და ერთად ვიყოთ ახლა და ინდორამის გავაკეთებდით ერთად. თითქოს აღარავინ აღარ დამჩა ის მეგობრები, რომელთაც ძალიან მიყვარდა და ნუ რა თქმა უნდა დამჩა და მერთმა დიდხანს მიყოფოს ყველანი, მაგრამ ძირითადად რა ჩემი ცხოვრებისეული ურთიერთობა არის შემოქმედება.
ესეთ ადამიანებთან ძლო ბენიერება თავს, რომლებიც შემოგვითებებით არიან და რომლებიც მხოლოდ სიყვარულზე და ბენიერებაზე გესაუბრებიან, რომლებიც ქმნიან, რომლებიც დილიდან თენდება და აი ყოველთვის რაღაცას ქმნიან. ეს არის ეს ადამიანები და მეტი იღლება რა უნდა იყოს. ხათაშარის როცა გიაზო ფიქრობ ხოლმე და ხშირად ხდება ეს ფიქრობ, რომ წარმომიდგენია როგორი იქნებოდა ანეტა, რას გააკეთებდა, მისი ხედვა როგორი იქნებოდა, იგივე შავი პრინცი, რას გააკეთებდა, როგორ გააკეთებდა დღეს, როგორი იქნებოდა. ზუსტად. რა გავლენას მოახდენდნენ ჩვენს ხედვებზე, ჩვენს იმედზე, როგორ იქნებოდა ცხოვრება მათთან ერთად და არ ვიცი, მე პასუხებს თქვენი არ იყოს და მეც ვერ პოულობ ხოლმე. პასუხებს, ხო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცხოვრება იმერი მოულოდნელობით არის, სავსე ვერ წარმოიდგენ. მე თუ გავიდოდათ, რომ 100 მოკლე დროში ამ ადამიანებზე ვისაუბრებდი, ამიტომ გითხარით, რომ ჩემ თავი მეზარებოდ, ხო ხან წუთებში სწორად გამიგეთ რა. მაგრამ თუ აი წარმოუდგენელი იყო, ხო არა ადამიანი იმ პერიოდში ჩვენ ვაწყობდით იმარი თიგმებს, აი ნამდვილად ესე არის, ნამდვილად რომ ამასახში ჩემ გამომდინარე თითქმის რა გავაკეთე 10% რაც მინდოდა და ახლა ამბობენ რომ აუ ის და ეს და მე არაფრად არ ვთქვი ამას, მე ჩემი ცხოვრებაში გავაკეთე რაც მინდოდა იმ პერიოდში, მე შურიკა და ბაჯო რასაც ფიქრობდით და რა გეგმები ჰქონდათ იმისი 10%. ანუ ბნელ ეპოქაში უფრო მეტი გავაკეთეთ. აი ეგ არის, ხო, აი მაგის თემა მინდა. თანამედროვე ძებთან ერთად ვიდრე ახლა. ვიდრე ახლა. ვიდრე ახლა, აი ნამდვილად გეუბნები. რატო ეს ადამიანები აღარ არიან თქვენს გვერდით? თუ რა დაიკარგა? ცხოვრება შეიცვალა, ამაში სამშაბათი დაგეთანხმები, რომ შეიცვალა ურთიერთობა, ახლა დღესაც ყოველთვის არის ერთი და იგივე წარმოცხოვრობდით, ხო, რომ შემოვედი აი კომენტარ მანასა ურთიერთობები, ეს არის თავი რაღაცნაირად ის ადამიანი ზუსტად იხარი ადლის გათენება, ყველაფერი კარგად იწყება, ყველაფერი კარგად ხდება. მხოლოდ სიკვდილიანობა, ყოველთვის გაჭირება, ყოველთვის უბედურება და ამას თან ეთვის ეს პრობლემები. ალბათ ეს არის მთავარი საწყისი და ჩვენ პერიოდში ხა წარმოიდგინე მაშინ ასდენი იყო, ასე რომ ვთქვა, ხო, ყველანაირი ეს კომუნიკაცია, აი დენი როცა იყო სანამ კომუნისტური პერიოდი შეიძლება და გამოვიდოდით, აქეთ იყო დენი გასაგები ყველაფერი, მაგრამ ვერაფერს ვერ გააკეთებდი თუ ცენზურა არ ყავდა. აი აი ხო გეუბნებით ელემენტარო კექსი ვიმოწოვდნენ და ნუ ჩაცმულობაზე ზემოთიო ყველაფერი ვიშლი და არის ალბათ საზღარი პერიოდის თაობა ვართ თუ რა რაღჭის არ ვიცი როგორ გითხრათ და მithumet ეს ადამიანი ამითი ვერ იცხოვრებ ვერაზდოს საქართველოში ეხა ჰოლანდიაში და ხშირად მიწევდა რა ბოლო პერიოდი და საფრანგეთში აი რა ხელა ხელი შეწყობა არის, იცით, აი შემოქმედებით ხავს. ნუ არ ვიცი რა, მათ წელიწადში აქვთ ესეთი უფლება, რომ უნდა ჩაატარონ 40 კონცერტი სხვადასხვა დაწესებულებებში, ბარებში, ასე შემდეგ და შემდეგ მათ უნიშნავენ ხელფას, რომელიც ყოველთვიურად ეძლევა და იმას კიდე საკეთებულებ. და ჩვენ დროს, აი მithumetes, ხო, ვერას დროს, აი შოუ ბიზნესი მერანეჯენები ლაპარაკოთ ამ საკითხზე, რომ ჩვენთან ჯერ მე პოლიტიკური შეხედულება მოეწონებათ ის მხოლოდ იმათ აფინანსება საერთოდ რომ შეხედულებს და შოსარიან ამ პირიქით ხა ერთი მხარე მეორე მხარე ეს ბატონო პიკასო დღემდე და ამის გამინა ნუ პოლიტიკაში ყველაფერი რა პოლიტიკაზეა რა წყობილი და ცხოვრების თემა აღადამთავრდა ადამიანებმა ვისწავლოთ სწორი ცხოვრება ვისწავლოთ რომ ჩვენ ყოველდღიურ შრომაში უნდა ავიღოთ ზუსტად ის გასამჯელო რაც გვეკუნდეს და ერთმა წამოწეს და დანარჩენი ხუთი კაცი მისხარჯზე ცხოვრობდეს, აი ამას უნდა მივეჩვიოთ. აი ყველა გარბის ახლა საქართველოდა. აი ეს არის საშინელება. ახლა ხო სულ მეკითხებიან რატო ხარ შენ აქ? ეხა ჩვენ გიოსთან შემოქმედებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ეს არის საწყისი. გიო მე ვიცი რომ ხმეოვნები, ეხა ერთი ვარ დარწმუნებული ამაში, რომ გიო იქნებოდა ეხა გერმანიაში და ცნობილი მუსიკოსი იქნებოდა, შემსრულებელი მუსიკოსი და ყველანაირად ის არ გაჩერდებოდა აქ, იმიტომ რომ ჩვენი შეხედულებები, ნუ ეს დაიღალე რა, ადამიანების ერთი და იგივე სწამენ, ერთი და იგივე სიცვამენ, ერთი და იგივე აზრომებენ, ყველანაირად რა, აი ეს არის ჩვენი პრობლემა. და გითხრა სიმართლე, რომ აი გიო აი მას დარწმუნებული, იმიტომ რომ გიო თითქმის უკვე დადუნა გერმანიაში იყო და საბუთებზე მოქმედებდა რა, საბუთები მოეწესრიგა და გიო წასული იქნებოდა უკვე. სულ რაღაც დღეები იყო რომ ეს უნდა წასულიყო და აი ეს ახაც არ გაუმართლა. აი ამას გვიიღბალი და
Diyoruz da artık ne buluyor? Şurikas, ki tarihte nandıyla, tra uğralot, işitre Avrupa şokopili ko, artık ne buluyor? Masad magarit skoru bekleme oda. Ama radyo izle, ki tamas Avrupa, Avrupa, Avrupa. İni tora çöndan arpaste ba, arts kelene başı, arts hisse başı. Aha şortsalı ko, sabırlı moklet itki, ki doğru. Çöndi cina prebida, ramdeni çam otallı. Adamiye nebi, aga dava sahile. Doğru, şuna erteye gibi soğumu. Sürtat imade mi nebi, sonunda biz kınide. Am istoriyevs. Ama tam şemokede başı, politikası, urtiyede başı, eskucis. Çöndi Tavariye davalagot, çüveni ürtiye tobe bir rom. Bolos da, bolos adamiyene ma vizkavrot, çüveni, şamuk, ay, çüveni şekinit, ay, çüveni da şekinat. Da inmeşun da mimikot iz, rats gök urnis. Da ara, ertmak atsma, işe ospuli da, çüven agatsa mobigitos, agatsa iz kapik ebi. Ay, esari çüveni kola, ay, çayi kedon, kola taviz bunu başı, da esari ana adamiyene biz çoğreba, romel saç irverikşi çün arda mimartla, arda mimartla artsız. Ay, mec ve arakla, badver Çünkü hani kardeşler falan, çocuklar öyle çünkü zaten müşnelo var ya, adam yani bir gün de Arapları ya, agar mı interesi, Arapız kete var mı da, Arapız danak var agar mı da, asımatla gitmem iyi toro, uykuyor pro, öyle kardeşler ya, viis ramo paros, viisvat saatvas, meri amdeyin kaçırıyor bunu, da agar kavagızlıyor, çünkü agar da ki problemi var, bu problem mi daro agar ses şeyit solos, magram, en sari çönse damak ediyor. Tamam, da ti tol çön takansın. Da çön dres laparak oldu, tekrar problemi zekadır oldu, ta sari kolajet Yani bu madgarışe, ay madde problem aysin ko, madde çorba bir soru ya, tavır yani ihbali, esasın ne var? Rahatım, çünkü ona uyarım da ilk astkan tuşuma kabrepse, İsa obrotuk elde arsoltraşı, mağin stedi bedniyere bana madde çınavdı, ha? Rahatma ona. Zalen stedi bedniyere bana kandat matan uşolak komunikasya. Ki. Aserom am kutxit kagi martlat. Am kutxit gami martlat da amash qovtvis mipandebs ro tsan magar adamianebs vichnob tsan veri megobar iqav sofliyo skola adgize magram qolaze gulintqia ro tsan adri asakshi tsan do miqva da es khalkhi da tsan ai geze vitqi ro ro vitsqebdit uke urtiertobas aitsi qolaze sauketes ragatsebs ro elodebi da ay ik rom tavdeba uke qolaferi ay es ari chemtvis ubedoeba tore premieri va ro amkhvekanaze gavchti im khaqtan romlemats tsambevi siqvarule da tsambevi shemokhneba da ay asheileba ar gavikhseno akhle uchamotola shotsano qavsta modi ya chemulshi qolas madlobas ukhte mat anche megobrebs romlemats mqavsta romlemats ar amqavs imetoro nandilat matam utetoba ari chemis premiereba me megobrebis garashe erti dgami tskhore da dghesas egreba magra ubrot es ari ro umravlesoba Söyle ki kana ziyat asulita, söyle Avrupa şey. Esare ya baktı mı mato da açtı. Ana ana zem çıkıyor bunu da. Eseti çıkıyor da zalim musat çıkmıyor. Yani toro çem çıkıyor da tende bu da megobre bit. Da hamde bu da megobre bit. Tez de bit. İnsan zami orda. Umralı soba al kapsta umralı soba asulı. Esare umralı. Eseti ya çem çıkıyor. Ama kapçın şu gözler ağaç çavu çalıta imedi çava çukat ertmanızda çalsa. Ama Andeli dre, kamil halletse imitro, kamak sene kulaperi, da kamak sene çemiz savuk edesine göre bir miyukhide vatim isaro, isim mi kolde, zaliyen maksus da, albat pallo bakula su, tele makulu su minda mimartu, isaç es adamiyane bir gaksot, romu tats, tato ven, tavisi, sikvarlı, tavis şemokrede vada, çöntü saz, kolde titkis aktualuriya da, mas kola taoba usmes, malo bakiyo, malo başurika da, malo bakimo, megubrobe, romle biz, დღესდღეობით ჩემგვეთი არ ახართ მადლობა ყველას მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად და კიდევ ერთხელ გამოგზაურეთ იმ დროში ძალიან დასანანია რომ ორივე მათგანი დღეს ჩვენთან ერთად არ არის მაგრამ დარწმუნებული ვარ სადღაც სხვა განზომილებაში ყველაფერს გრძნობენ და ხედავენ ხო კი ამის იმედი მაქვს ნამდვილად რომ რაღაცა პლანეტაზე შეხვდებით ერთმანეთს პიკასო ძალიან დიდი მადლობა ჯანმრთელობას ვიყურებ კარგ გარემოს გისურვებ და ისეც აი ორივეც რომ გაგვეხარდება და აქაც ვეკვეთებით ერთმანეთს ჩვენი შეხედულებებით დროებით აგემშვიდობები მადლობა შე მადლობა მეგატივს და მადლობა ყველას აი უღრმესი მადლობა რომ არ გავიწყდება ეს ხალხი დიდი მადლობა დროებით დაგემშვიდობები მადლობა კიდევ ერთხელ და ძვირფასო ტელემაყურებლებო მეც დაგემშვიდობები დღეისათვის გეტყვით რომ ორშაბათიდან პარასკევამდე და მე ნანო მუშაობდი თქვენთვის და დაგიტოვებთ შავ პრინც და გიოდვალს კომპოზიციებს შეგიძლიათ მოусმინოთ და მოусმინოთ არამხოლოდ დღეს ზოგადად მოусმინოთ მომავალში და არ უნდა დაგვავიწყოს რომ არსებობდნენ ადამიანები რომლებაც მოკადროში ძალიან ბევრი რამ გააკეთეს თან ეს ბევრი რამ ღირებული იყო არის და დარწმუნებული ვარ მომავალშიც არ დაკარგავს აქტუალურობას გემშვიდობებით ორშაბათამდე ნახვამდის